გოგიტა, დაიწყე შვილო შენ საუზმობა, თორე თუ მიხოს ველოდეთ, დაგრჩება საქმეები გამოუძიებელი და იგე სოფელში კიდე კრიმინალი ითარეშებს. ო, ეგრე ჯობია, მაგრამ როდეით, მადლობა. ხო, მიტიება. ეთერა ბობო სად არის? ეგ შენ უნდა იცოდი, აბა რო გაეკიდე გუშინ რა გაარკვიე? რა, გოგო, გავეკიდე და ვეძებდი, მაგრამ მერე მივხვდი რომ ეთერა ბაბოსნაირი სუფთა პატიოსანი ქალი არ არსებობს. ხო და უხერხულიც არის რა, ეხა რო ვდიო მაგასა. რატოა უხერხული? შენ თვითონ დაიფიქრდი, აბა ეთუნა. რასაც ამბობს ეგრე იქნება. აი სხვა რა უნდა იყო? შენა რაღაცასა მალა ვიცოდე და მიდი ეხლა მოყევი ბოლომდე. რა უნდა მოიყვეს გო? საყვარელი რო არ ახავს, ეგ ზუსტად ვიცი რა. ხო. რაო? რაღაცა საყვარელიო? ვის ყავსო რაო, რაო, ჰა? არა, ეთერა ბაბო, რა საყვარელი კაცო, ე, ჩემი უბროსი გავჯორეთ და აი იქ დაბრძანდი, კარგი ადგილია ეგა, ხო. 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 მადლობთ შვილო, რაც შეწუხდი რო ადექი შენ. არაფერს კაცო. შევეწუხდი რა, უარესებსაც გავაკეთებ შენი გულისთვისა, ხო, იცი როგორ მიყვარხარ მე. ხო. გემრიელად მივითვი, კარგია, ხო. წაველი გავიქეცი მაგვიანდება მე. აბა კარგად, ხო. ძალიან ინდომებს ესა და ხო კარგად არის ეს გიჭი? ძალიან მოინდომა ხო, მაგრამ ზრდილობიანი ყოველთვის იყო ეხლა მაგას ნუ იტყვი. მე სიალას ოინები არ იყოს, რა ვიცი, აი ეგეთი ზრდილობიანი, ეგეთი ჭკვიანი, არა მგონია რომ ეგა ბაკურას შვილი იყოს. რეპს იძახი დედა? იმე რასაც მიძახი. მიდი ეხლა ჩაი გამიკეთე, ჩაი, მიდი. ბარდო. ბარდო. გაიღვიძე მეთქი. რა გინდა ნანო? გაიღვიძე კაცო, ცოლი მოგყავს. ახ ვინ არის ესა კაცო, საიდან შამამიჩდა ვერ გავიგე. ცოლი არა კიდე ესა კაცო, ცოლი რომ მდომოდა ხომ მყავდა გავუშვებდი კაცო. თავისუფლებას რა მეჯობია აი რომ შენთვის რო ხარ, რა გინდა ქალო? ბიჭო, თავისუფლება კი არა, აი რომ დაბერდები და მარტო იქნები, მერე გაგახსენდება რასაც გეუბნებოდი. მოდი კაცო, არ მინდა რა. არ გინდა და გეძინოს აი ეგრე მარტო გომბორის დათვივითა. მაცდი ძირსა კოლა. ო. უთხარი რა რამე შენ ცოლსა დამაძინოს. არა, არა, შაეშვი თუ არ უნდა კაცა რა. რა შევეშვა ბიჭო? რა მე რა გითხარი შენა? უთხარი ეხლა რამე. მაიყვანე ვარდო ცოლი, ბედი კარ მოგდგომია მაგიდე დამატირე. ეხლა კიდე ესა. შენ რა ბედნიერი ხარ ცოლი რო გყავს, ჰა? არა, მაგრამ საჭიროა. რაო? რა თქვი ბიჭო? ნუ არა, ბედნიერი ვარ, მაგრამ არა, ხო და აი ესეთივე ბედნიერი იქნები შენცა. ნახე. ნახე რა გოგოს გირიგებ, ჰა? ბიჭო, რას ამბობ, ქალო? ვაიმე, რას აიგამს ესა? კიდე კარგი რომ სანამ დავიძინამდე იქამდე არ ვნახე, ხო თეთრად გავათენოდი. შეხედე, ერთი შეხედე. ვაიმე, გაიქარია რა გინდა ბიჭო, ხო? კარგია ბიჭო, აი იმაზე მეტი რა გინდა? ვაიმე, იმდენი თქვენი ავკართი მაინც ჩაგინებინა რა. კარგი რა ვარდო. აი იმ საღამოსა ქალი უნდა გადმოვიდეს ჩაიზე და აჯაფსანდალზე და შოთვალიერე კაცო იქნება მოგეწოდო. ადი მომწყდი თქვენი აჯაფსანდალიან და თავიდან კაცო. ვენ არიან ესენი ვა? ქალი არა ისა კიდე. შეგარგოთ, აი შაგარგოთ. რა იყო მამი, ვერ გავიგე, რათ არ დამელოდეთ მე, ჰა? თუ ბებუშინ ეჩქარებოდა და სწაფ-სწაფად წააყარე თუ ჩემოთა. მე მშიო და ჩემთვის მოთმენა არ შეიძლება. ბავშვს ცაცაშია. უიმე ნაცალოს პაპა მაგასა. რაო ეთერაო, რა ხდება შენ თავსა? და ქალები არ გელოდებიან დღესა, ჰა? არ არის შენი საქმე. თუ პირიქით დაისვენენ შენგანა. საერთოთა, მაგარ გეტყვი მე დღეს შენა. ჯობია რომ მკითხავ სირანუშასთან წახვიდე და იმაი კითხო რა ხდება დღესა, გაიგე რომ გეერკვიო სახვის ყურში ჩაედგე. არა მჭირდება მე მკითხავი. იქნება და მკითხავსა იჭირდები. რა იცი შენა, კაცო? მოკლედ მაიფიქრე და თუ დაგჭირდა მე მითხარი და მიგიყვან. დიდი კარგა მარო ეგა რო იცოდე. მოკლედ ეგ ეხმარები რა. გითხარი რომ არა მჭირდება მეთქი მე მკითხავი. წარედი მე გოგოებთანა. კარგი დედა, რა გჭირს კაცო? ყოველ დღე და ქალებთან ახალგაზრდობაში არ დადიოდი და ეხლა რა გაგიგიჟა, ო? აი ეხლა უფრო დაფასდა მეგობრობა ასაკში. თანა გადავწყვიტეთ რომ ბიზნესი წამოვიწყოთ. რასო? წიდებსა ვქსოვთ. ხო. რას ამბობ ბებო, შენ აქ ქსოვა იცი? მე ამისი მოქსოვილი მე არაფერი მინახია, გო. ბებია ჩემი გვიქსოვდა, მე და თედო ხოლმე რაღაცეებს. ესე იგი ქსოვთ თქვენა პატივცემულო არა? ეტყობა ობობიის ქსელსა. ეგ არის. ხო არ მამიქსოვდი რამე წინდებსა, ჰა? 45. 45 ქალო, ვითომ არ იცი ეხლა 43 რომ მაქვს ფეხი. 45 ლარი. ასა ქალო, ერთ წყვილი 45 ლარი? არა, ერთი ცალი. აკია გეუნები რა. უეჭველი წასაყვანია მეთქი, ძალიან არეულ-დარეული აქვს ჟამკარი. მე შენ გაგიხმა ეგ ფეხი 43-იანათა. შაიგინა თუ დააკვირდებით. ცოლი, ცოლი არა, იხვის სტოლმა ამათი, სულ ყველაფერი მათ. ერთი საქმე არა მაგ ეხლა რა. თუ, ახლა კაცს კიდე ტუალეტი არა აქვს, თავის მეზობლებში დავრბი ვარ. თუ შენი თუ ყოლავ შენი მოგიწა. მე არის აქ ვინმე? ო, კაცო, აქ ვარ, რომელი ხარ ე? მე შენ რომელი ხარ შვილო, ვერ გიცადი. ყველაფერი უნდა გითხრა, ვარდო ვარ, კაცო, ვარდო ვარ. ვარდო ხარ, კი ვერ გიცანი შვილო, ხო? მალე გამოხვალ, ჰა? ეხლა შემოვედი. მე კი არ მიკითხავს როდის შეხვედი. მალე გამოხვალ მეთქი. მაცადეთ ქალბატონო რა, მაცადეთ რა, გამოვალ, ჯერ არა ვყოლ რა. კარგი ხო, გაცდი, აბა გაცდი. ოხ, ოხ, ოხ. მე სადა მაქვს დრო, სადა მაქვს მელოდებიან იქ. რა ცუდი დღე გამითავდა კაცო, რა ცუდი დღე გამე. ვინმე? ეს მე რა ვერ გავიგე, მე კი არა. ამასაც შესვლა რა. რაღაცებს ედრება დღესა რა, აი. აბა, რა ქენი შვილო ვერაა, ჰა? ჰა? ო, კაცო, გამოვდივარ მალე, გამოვდივარ რა. ო, ო, რა. ძალიან ცუდი დღე გამიცენდა დღესა რა. ძალიან ცუდი, აი ხო ვატყობ რა. ხო ვატყობ, ვიღაცე დეძრევათ. ვაიმე მეცაა შვილო, ჰა? ასამ ქალბატონო, თქვენ მაგას როგორ გაკადრებთ? არა გცხენიათ. ჰა? მაგას როგორ გაკადრებთ მე თქვენ კაცო? პაპა შენი ხარ სუფთა, ჰა? მიხო. სიმართლე მითხარი ეხლა. ვერაფერს ამჩნევ დედაჩემსა? მე როგორ არა ვამჩნევ. ცოტა დაჩოჩებული აქვს მაგასა. ადრეც მინდოდა მეთქვა, მაგრამ არა რადგან იკითხე გეუნები რა. ეჭვი გვაქვს ჩვენა რომ ეგა რაღაცას გვიმალავს. ოჰოჰო, ეჭვი აქვთ გოგოებსა. ხო, რა, საეჭვოდ არ გეჩვენება ეხლა ეგა რო სულ ეგრე დადის სადღაც? იცი რას ვაფიქრობ ეხლა მე ეგ აი შენა რო შეიძლება ეგ ასაკში როა ეხლა, გაიგე? ნელ-ნელა მიდის ჩვენგანა, გვაჩვევს, გაიგე შენ. კარგი რა ეხლა რა. რა ხუმრობა არის ეხლა ეგ? სხვა ვარიანტი ვერაფერი მოგაფიქრდა? ო, აი ხედეთ მაქვს ეხლა ვარიანტი როგორ არა. აბა მეხო. მეორე ვარიანტი არის ისა რომ საყვარელი ყავდა ვიღაცა მაგასა, ნუ ხო, საყვარელი ყავდა. კარგი რა, მამა რა. სერიოზულად გვიპასუხე, კაცო. სერიოზულად გინდა? სერიოზულად თუ გინდა, ეგ შენი სიძე და შენი გამამძიებელი ქმარი. დაავალეთ მაგასა, გამაიძიებს სად დადის ეს თქვენი ეთერა. დავავალეთ უკვე და ვერ გამოიძია. ეგ უბედური ეგა რა. არა, გოგიტამ ვერ აქნა და მე ვისამ. მე გავყვები დედაი. შენ მიხედე ერთი ოჯახსა სად დარბი ხარ. ეთერაც ჩემი ოჯახია, ეთერაც. აი უყურე ხა. ეგე შვილო, რა დღეში ვარ. ერთ მოცლილ მეორე მოცლილი გაიყვა. მეც ხო არ გავყვე? მაიმე, ეგე მესამე მოცლილიც გამამიჩექა აქ რა. რო გამეზარდა პოინტერი ვის იყურები? ვის ემალები აქ? რა გინდა ხოლმე? საიდან გამამეცადი აქა ბიჭო? ვიფიქრე დამალობანას თამაშობს მეთქი და დაგასტ უკვე. იმე, ნეტა არა მაიმუნობდე რა. რა ხდება კაცო, ვის ემალები შენ? პოლიცია მამდევს. მართლა? მოგადგა შენი სიძე რა, შენა დასაჭერაცა. ვიცოდი ეგრეცა დამპალია ეგა ხო? იმე, ნეტა ყველაფერს არ იჯერებდე შენ ბოთე შენა. რაღაცა დამაკარგა და ვეძებ. მოგაძებინებ, დიდია. იმე, გადი რა კოლა იქით აგე ვიპოვე უკვე კაცო. მანახე აბა. იმე, გადი დამანებე კაცო, დავი ესე ვინა ყოფილე. არა და შეხედავ და ჭკვიანს აგავს. პრინციპში მთელი ოჯახი ეგრე არა ხართ, ე? აჰა. იგე მოგელისთან შევიდა შამუში. კარგი. ეხლა ამ ბამბანერკით უნდა გამოვიდეს, ან არა და მე შევალ. დაიცა კაცო, ეს ნეტა მართლა მკითხავთან ხო არ დადის. აჰა, კარგი, ერთი 10 წუთი დეველოდები და მერე შევალ. არა, მიხო ძალიან მიტრიალებს და გამამტყვებს 9 გრამიან ტყვიას. არა, ეხლა არ გინდა ეს. დაწყნად ძალიან გთხოვთ. ეხლა მკვლელობა ჩვენ არ გვაწყობს კაცო, არა. ძლივს ბიზნესი კარგად მიდის და ახლა მკვლელობა შეიძლება? დაივიწყე საერთოდ ეგ სიძე. აქ თქვენ ამ შენობაში ერთენი კი აღარ ხართ. არამედ სირანუშა ხართ. ხო და ეხლა პირველი კლიენტები დაიწყებენ შემოსვლას და გაიმზადეთ თქვენ თუ შეიძლება, ჰა? მობრძანდით აგერ. აგერ შებრძანდით და გაიმზადეთ თქვენ რომ იცით ისე ასე რომ შვებით. ხო. ახ. ესე იგი ვინ შემოდის ამის მერე? მოგელი. გამარჯობათ იქ ქალბატონო, როგორ ბრძანდებით, რა მოგართვათ, აბა მითხარ. დედაჩემი მომართვი. სად არის ეთერა? ვერ გავიგე? დედაჩემი შემოვიდა აქ წეღანა და დაუძახე გამოვიდე? გამოვიდა უკვე. შოკოლადი იყიდა და გამოვიდა. რებს ელაპარაკ? აი, ეგერ მიდის, ე? აქედან არავინ არ გამოსულა. არ გამოსულა? არა. რატომ მახსოვს აბა რომ გამოვიდა, ჰა? მე მახსოვს რომ გამოვიდა, მაგრამ იმდენი კლიენტი მოდის ქალბატონო მარო რომ არეული მაქვს სულ ეს ტვინი. აბა ვინ როდის შემოდის და ვინ როდის გადის ვერ გავიგე. მაგრამ ხე რას ფიქრობ, იცი? დღეს საერთოდ იყო ქალბატონი ეთერი ჩემთან მოსული. არა მგონია. მოგელი? რაღაცებს აი მაიმუნობ ეხლა შენა, გაიგე? რას ლაპარაკობ თქვენ? სად არის დედაჩემი გამოვიდეს უთხრა და საერთოდ რა ხდება აქა ერთი იქნება მითხრა. როგორ მაკადრეთ მე ესეთი რაღაცეები ქალბატონო მარო, ა? და რა ხმებია იქ? ჰა? რა არის? თავი დასდევს კატას. რაო? უფრო სწორად კატა დასდევს თავს. ერთი გამატა. არ შეიძლება საწყობში ასე იქვე არ საწყობია იქ არ შეიძლება ამბებ შენ. რა ხდება აქ, აჰა? რატო დეპოში ატეხე ეგეთი მაროჯან, ჰა? ხო. დედა დაკარგა დედა და ეძებს. დაკარგა არა ისე კიდე გამატარე კაცო. სად არ შეიძლება საწყობში გადი გაატარე ხო? გამაიყურე ერთი. ნახე? იპოვნე? არა, პოლიციაში დავრეკავ სად დარეკავ? პოლიციაში სად დავრეკავ? კვირა არის დღეს და არ მუშაობს პოლიცია. ხო. ჰა, შენი სიძე ხო პოლიციაში მუშაობს იქ გამამძიებელი. კი, კი. ხო, მერე რა გინდა, მოდი აქა რა, ჩაიხედავ. მიდი და ნახავ რა, სად არის დედა შენი, ხო? ეხლა მკითხაობა მინდა, ეხლა კიდე ისედაც ნერვები მაქვს გათხრილი. მიდი და გეტყვის. დედა გინდა? მოგელ კოფე? კოფე? ეხლა მე კოფე. ნეტა ჩამახინე შენ ვინ შენ რომ მაიმუნო, იქნება მეც გევერკვიო მაგ რაღაც რაღაცეებში, კაცო. გაქვს შენა ტელეფონი და მანდ უყურე. მე რა ვშხროლამ თუ რაღაცა ქვია, მე რავი მაგისი რა. ბიჭო, დედა შენი სად არის ამოდენ ახალი? ან მიაგნო მაგანა რაღაცასა, ან კიდე შაიშჭამა რაღაცამა პირიქითა ეგა. ვაიმე, დააცადე კაცო, ეგრე ადვილი რო ყოფილიყო გოგიტაც ხო იპოვიდა. გოგიტა ეგ გარკვეული საქმე დედა ვატირე მე რა. რა ასე მიყურებ, აბუეტია ნეტას თაღს მააგნოს მაგანა წესიერათა. ხო, მაგრამ ხო საყვარელია. ო, ძალიან არა, აი ძალიან. შეიძლება? ო, ვარ არა. შეიძლება? შამო ბიჭო, შამო. შენ კაი კაცო, შენა. ჩემ ტუალეტში შაიდიხარ დაუკითხავად და სახლში კითხულობ, დაჯემიდი ჰა? ნუ რა. ვერ არის კარგად საქმე. ვარდოძია, ხო კარგად ახარ? ვარდო. რა დეიმართა ჩემ ცოლს ეხლა პირდაპირ მithანი არ დამიმალო აქ რაღაცეები. არაფერი კაცო რა, შენი ცოლი კარგად არის ჯანზეა ხო? გაიხარე შენ. მაგრამ ნანულა ჩალიჩობს ჩემი ცოლის მოყვანას, გაიგე და ეგრე რაღაცას ამაიჩემებს ვარიანტი არ არის რომ ის არ გამაიყვანოს და ეხლა აი მანდა ვარ მე რა. შენ გენაცვალე შენ რა რა ვქნა მე რით გიშველო ჰა? მე რა უნდა მიშველო მაიტა დაასხი თრილ ჭიქაში მაგის ყველაფერიც მიშველო არა ისა საშველი იქ არის. შენ გენაცვალე შენა მიდი ერთო შვილო დაიტრიალდი როგორც იცი შენებურათა სწრაფათა გამაიტა. მამა გენაცვალოს როგორ აჩქარებული ხარ აი შენ გენაცვალე შენ. იქნება მიხვდე რომ ფეხმძიმეთა ვარ? ო. აი ვაშ გენაცვალოს ვარდო რა შენ. არა, აი ხო ვიცოდი, მაგრამ მაინც გამიხარდა რა. მერე თუ გაგიხარდა შენ რატო არ გინდა ცოლის მოყვანა, ისიც ხო გაგიჩენს ბალღებსა რა, ცუდი იქნება? მიდი კაცო, მიდი, ჩემ ცოლს თავი დაანებე შენ. ო, ეგრეა. ბევრი არაფერი არ გინდა. ცოტა დამტვრეული კაკალი და ისა რა. სად არის დამტვრეული კაკალი? მიდი შვილო, წნილი იქნება, რამე იქნება. ყველი ნახე შვილო, გაიგე? ხო. მიდი, მიდი. ხო, მაცადე. ზეთისხილი არა გაქვს? იქნება. ბალღობიდან ეგრე უყვარს თუ მარიამ ჩემალალაი. აბა გამოჩნდა რამე? რახან არის შლიმა როჯა? გეტყვი. იე, მე რას არ ვიშლი, კაცო, ძალით არ დამსვი სულაც? ვაცადე ქალბატონო მარო, ვაცადე კაცო. მოკლედ, შენი დედა. უი, მე ცოტა სწრაფად თქვი თორე მგონია რომ მაგინებ, ხო? არ იცის მაგარი ქართული ლაპარაკი. შენი დედა ეთერა? ხო, ეთერა. ჩემთან დადის. მე ხო? კიდე კარგი რომ თქვი თორე ჩვენ კიდე გვეგონა რომ კაცთან დადიოდ. კაცთან დადიოდაო? ჰა? ხო, კაცთან დადის. კონკრეტნა ქმართანა. რეებს იძახი ქალო? იცი რამდენი წელია მამაჩემი რაც გარდაცვლილია? იცი ხო, გოგია როგორ არ იცი? ჰეი გოგიაო, გოგიაო. მაგრამ აი მე ვახვედრებ მაგათა ერთმანეთსა, ხო? ჰე და? ეხლაც იქ არის ეთერა, გოგიასთან არის წასული, ხო? რეებს იძახი სესა მოგელი? ხო, იქ ყოფილა, იქ ყოფილა. ხო. და არ შედეგა, ნუ ნერვიანობ რა. შეხდებიან და დაბრუნდება, ხო? სად არის დედაჩემი ეხლა? გოგიასთან არისო. მე დაბრუნება, აი მე გაგზავნაზე მუშაობ. დაბრუნება კიდევ გოგიას გადასაწყვეტია. ხო. ხო. და რო არ დააბრუნოი? დააბრუნებს. დააბრუნებსო. გოგია ეხლა ეგეთი კაცია, რომ იქა სიმშვიდე სჭირდება, ხო? დაბრუნებს, ხო? დააბრუნებს. რო არ ეცინებათ ეხლა ამათ რა? მე. მე სიძე მყავდა ამამძიებელი. მოგელი უთხარი შენც. რა ვიცი, სიტყვა თქვი, თორე ეხლავე დავრეკავ პოლიციაში და აგე ამ კაფესეც დაგიყადაღებენ იცოდე. მე რა შუაში ვარ კაცო? მე რა შუაში ვარ? მკითხავმა თქვა რომ გოგიასთან წავიდაო ეთერიო. მორჩა. იგე? ნუ შეაწუხე. გოგიდა? ეხლავე მოდი შამოლში სასწრაფოდ. ხო? შამოლში რა უნდა კაცო? დავხვდები ხო? აქ დავხვდები, მიდი, მოიდეს. ვა, კაცო, რა უნდა ამ ნანულას ჩემგან კაცო, ხო შამჭამა რა? ტყვი ძმაო, რა უნდა ამაიღე ხმა მე მრე კაცო. ქალი უნდა რომ გამერიგოს შენ, გაგეგია ეგეთი რამე? მე მრე მე რა მე მრე მაგისი გემოვნება ხო იცი რა, აი კოლა ხო იცი როგორია კოლა. აი ეს ქალი, ვინც მე უნდა გამერიგოს. კოლაზე უარესია კაცო. აი მე და შენ რომ მოიყვანო ვინც გინდა არა, ეს ნანულაც კაიო ხერია რა. მე მოვიყვანო კარგია, იქით წნორის მხარე, იქით სულ დანგრეული მაქვს, არავინ არ არის კაცო. ხო. ნუ და მერე ერთი ქალი მე ვინც მამწონდა რა. ხო. ყველაფერი გააკეთა, სახლში არ შემომაყვანინა კაცო. მესმის ვარდო, მესმის შენ ჯო. მე აი ეგეთი სიდედრი მყავს. ერთი ცოლი არ შაარჩინა ამ ჩემ დაქრევებულ ცოლი-ძმასა. მეც მესმის შენი ვარდო. აი, შენც კაი მამაძაღლისა ხარ რა. აკი არ გისმენოს ეხან? არ გისმენდი, მაგრამ ისეთები თქვი რომ. ნო. ბიჭო, ბავშვობაში იცი როგორი წყნარი ვიყავ? ეგეთი წყნარი ვიყავ, აი ესე იგი წინაზე ხარ უკან გადმოჯექი არ მეთყოდი. გამაგიჯა კაცო ამ ქალმა მე, გამაგიჯა რა. ნო, მესმის, მესმის, მაგრამ მე გეტყვი მაგარსა, ბიჭო, ვარდო. კოლა უნდა მიუქციო, კოლა. რას ამბობ ძმაო? ჩემ დაცა, ჩემ გარდა. ხო. აუგეთ, ცუდი ვარიანტი არ არის ვინმემ რამე უთხრას და აკადროს, ძმაო. ეგრეა. მესმის შენი, მაიტა აბა რა. მაიტა. აჰა. მიდი რა იყო გოგო, ეტო. მიდი გაიძენი შენ რო ეს გააცხენე, ხო ხედავ რომ ძლივსა უყლაპამთ კაცო. გაიგლისა ხახაზე, ნუ. აბა რა ხდება აქ? რა ხდება და იგე ეს ქალი მეუბნება რომ დედაჩემი გოგიასთან არისო წასულიო და გონია რომ დავიჯერებ. ო გოგიასთან თუა წასული მაროდეით სუფრა ქონია გასაშლელი, ხო? ოღონდ ქელეხისა. რეებს ვიძახი კაცო. ფუი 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 ფუი. ბიჭო, რეებს იძახი მართლა. მკითხავი შენა ხარ თუ ეს არის? მიდი დარეკე პოლიციაში თორე იცოდე რომ მე გამოვიძახებ თვითონ სპეცნაზსა. გოგეთჯან, აი შენ ხო იცი არა? აი ამ შენი სიდედრი მოარდა, რეებს იძახის. მე აქა შარლატანი ვგონი ვარ ამას, ა? ჩვენ ხო ვილაპარაკეთ გუშინა მაგაზე და ჰა? ხო, რა ვიცი. დაიცე. შენ აქ დაიდიხარ ხოლმე? ხოლმე რა. და ხო ხშირად. სასისკი საჭმელად ჩემოვედი, ხო? და სირანუშკამ რაღაცეები მომიყვა. მაგარი ქალია ეგ ამარ. ხო ეგრეა ხო? მაგარია, მაგარი. მაიტა აქ რაცია? რაცია რა თქინა მაროდი? აი ესენი უნდა დავაჭერინო. დედა ბერთო შენ მიშველი. დედაჩემი მამტაცეს ამანაც და ამანაც. ვინმე რას ამბობს ბერთო შენ მიშველი. კარგი რა მაროდი, არ წამამიღია ეს რაცია რა. აი ცა მე რა არ წამოგიღია ბიჭო? რა არ წამოგიღია? მა ეს რა არის? ღორის მარკალი? ჰა? აქ მგონია ხო. გადგეთ იქით. ალო, პოლიცია. ხო, ეხლავე გამოგზავნეთ სპეცნაზი შამოში. მე გოგიტას სიდედრი ვარ, აგე ბაკურაათ გოგიტასი. ალო, გესმით? მაროდეით, მაიტა რა, დამიბრუნე რა, მაგრე ვერ გაიგებენ, კაცო, კნოპკაი უნდა დააჭირო იქა. აბა რომელს ბიჭო? რომელსა და არ გეტყვი? ო. მე ახლა ეგეთ ლაპარაკებსა ვერ ავიტან რა. მე ამათა შარლატანი მგონი ვარ. წავდეთ თქვენი დედაცა რა. მე წავედი. კარგი, გოგიტა, მოდი დაიჭირე. მე დავიჭერ, მე დავიჭერ ამას, მე დავიჭერ. შენ რომ მე დაიჭერ, კაცო, შენაც თანამონაწილე ხარ, განა? მე ვარ თანამონაწილე კაცო, რასა აქვს რომ ლაპარაკობ ქალბატონმა? ეგ გოგიტა რომ დაგიჭერს, მერე ინახავ შენ. მიდი კაცო და ვაიმე. ეს ქალი რომ გავიდა, უცბად გამოვედი მდგომარეობიდან. კი, ეტყობა გიპნოზის ქვეშ ვყავდი. აბა, რაღაცა სხეულმაც რაღაცნაირად ვიგრძენი კაცო სხეული. რას ვიკეთებ და კაცმა არ იცის. მადლობა თქვენ, ქალბატონო მარო. მადლობა შენ გოგიტო. იცოცხლე მოგე. თქვენ გადამარჩინეთ ახლა. დედა რას მიშვებოდა ეს ქალი? მოგელი? ხო. ეხლა მაინც გითხარი, სად არის დედაჩემი? სახლში იქნება ალბათ კაცო, მე რა ვიცი. არ იცი? სახლში იქნება. კარგი. ხო, ნეტამც არ მინდა იქ არ დამიხვდეს რა. წამოდი ბიჭო. რაღაცა წაყები გოგიტა და ნახე. წამოდი. ხო. გამაგებინეთ მერე. დედა ეს მინდოდა ახლა მე, ჰა? დამიღუპე კაცი. ჩამივარდა ბიზნესი. ჩონაგურო ჩემო ჩონაგურო დაუკარნე რა. ო ოიმე, რა კარგად აღიღინებდით ბიჭებო, მიდით აბა. რა ხდება? აიმე. დედა. რა დედა დედას იძახი, რა ხდება აქ? სად იყავი დედა? მამა შენ გოგიასთან იყო, სად იქნებოდა? შენ საიდან გაიცი მიხოციო, ჰა, იქ რო იყო? თქვენ ანუ გამაგიჟეთ ბიჭო, მართლა გოგიასთან ხო არ იყავი, ჰა? აი, რა სიმღერასა ვმღეროდით ეხლა, ა? მიდი აბა. ჩონგურო მეთქი რა. დედა! ეხლა არ გამაგიჟო მართლა. რა გინდა გოგო, რა გინდა? დედა, შამოში რო შეხვედი, სად გაიქრი მერე, გოგო? დაიცადე ერთი, რასა ვმღეროდით? ვარდო, აბა მიდი დაიწყე გინდა ცვალე ერთი, რასა ვმღეროდით? ერი ჰა. კარგად ყოფილა აქ საქმე რა. აქ ჩემზე გიჟები არიან აშკარად რა. რაც ამა მე კიდე ეს ღამე და მოდი მე წავალ თქვენ ჩვენსა მიხედეთ მე ჩემსა მივხედავ რა სამო კაცო რა ამბავი ყოფილა? ჟუჟუ წვიმა მოვიდა დიდი მინდორი დანამა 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 დანამა. მიხო და მარო. მე შინია მაგ ქალისა გეუბნები რა. ვისი კაცო? ეთერის გეშინია? ვინ ეთერასი კაცო? მაიმუნო და ხარ მან შესული თუ საიმას ქნეოთ? რა ამბობ კაცო? მე-9 კლასში კი არა ვარ სამაიმუნოდ რო ვიყო შესული. ვარდო. რა, დედა რო გვიკეთებდა ხოლმე ეგ მახსენდება და მაგიტომაც ვეღარ ავჭამ აბა ჯანთან. მოდი უნდა შეგიხუტო გინაცვალე შენა. ოიმე, ვერ უძლებ ამასა, ვერ გავუძლებ. ემოციებს? არა, გიჟებს აქ.